დილომშვიდობისა, მე თათია დონაძე ვარ. მაღვიძარას ეთერში კვლავ შემოგიერთეთ დილის გამომხნევებელი ვარჯიშებით. იმედია გველოდებოდით. ჩემთან ერთად არიან სამოდელო სააგენტო ლუქ მოდელსის გოგონები. დილომშვიდობისა გოგონებო. მოვამზადოთ სავარჯიშო ადგილი და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი ვარჯიშები. ფეხები შევაერთოთ და დავიწყოთ ტერფის მსუბუქი ვარჯიშებით. მოვხაროთ მარჯვენა ფეხი და დავატრიალოთ ტერფი წრეზე. ჯერ ერთ მხარეს, შემდეგ მეორე მხარეს. ეს შეგიძლიათ ყოველ დილით თქვენი დამოუკიდებლობთაც გააკეთოთ, რომ სიარულის დროს რამე არ დაიზიანოთ. გადავიდეთ მეორე ფეხზე. დავატრიალოთ ჯერ მარცხენა მხარეს. როგორც შეგიძლიათ მაქსიმალურად ყველა მხარეს. ეხლა შევცვალოთ მხარე. კარგია, მოდით გადავიდეთ შემდეგ ვარჯიშზე. ფეხები მოვკეცოთ, ხელები თავქვეშ და წამოვიწიოთ მსუბუქად. ერთხელ მე შემამხედეთ და შემდეგ ერთად გავაკეთოთ. დარწმუნებული ვარ, ყველა ქალს უნდა რომ ლამაზი მუცელი ქონდეს. სწორედ ეს ვარჯიშები დაგეხმარებათ ამაში. ოღონდ ეს არ არის ის რაოდენობა, რაც სასურველი შედეგისათვის საკმარისია. კიდევ რამოდენიმეჯერ. და გავაგრძელოთ შემდეგი ვარჯიშით. ფეხები დავდგათ ერთად, დავწოთ ისევ ზურგზე და ვწევთ ჩვენს სხეულს ზემოთ. ორჯერ შემომხედეთ, გაჩვენებთ და შემდეგ ერთად გავაკეთოთ. აი ესე მაქსიმალურად ვიწევით ზემოთ. დავიწყოთ. სასურველია, რომ ეს ვარჯიშები რაც შეიძლება მაღალ ტემპში გავაკეთოთ. განსაკუთრებით საჯდომის კუნთებია ჩართული ამ ვარჯიშებში და არა მხოლოდ საჯდომის, ზურგის კუნთების წელიც თქვენ თვითონაც იგრძნობთ ამ ვარჯიშების დროს, რომ დაიღლება ეს კუნთები. ხოლო იღლება ის კუნთები, რომელიც უშუალოდ ჩართულია და მუშაობს ამ დროს. კიდევ გავაკეთოთ, ავიწიოთ მაქსიმალურად ზემოთ, რომ ჩვენი შედეგიც უფრო უკეთესი იყოს. ორჯერაც გავიმეოროთ და დღეისათვის საკმარისია. გირჩევთ ეს ვარჯიშები კარგად დაიმახსოვროთ და დღის განმავლობაში როგორც კი გამონახავთ თავისუფალ 2-3 წუთს გაიმეოროთ. მე ხოლამდე დაგემშვიდობებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ნახვამდის.